ეს დეპუტატის იმუნიტეტი აღარ იცავს. Прокуратура სასამართლოსაგან პატიმრობას მოითხოვს. Национальная მოძრაობა დესტაბილიზაციისთვის ემზადება. Მელიას გზა საპატიმროსკენ მეორედ მას შემდეგ წავიდა, რაც ბრალდებულმა გირაოს გადახდაზე უარი თქვა. Მანამდე იყო იმ პირობების დარღვევა, რის საფუძველზეც Национальная მოძრაობის თავმჯდომარემ საპატიმრო დატოვა ერთხელ უკვე. Მელიას სისხლის სამართლის პასუხისგებაში ჯგუფური ძალადობის ხელმძღვანელობის და მასში მონაწილეობისათვის მისცეს. Საქმე ეხება 2019 წლის 21 ივნისის ღამეს და მის მოწოდებას პარლამენტში შეჭრის შესახებ, რასაც არეულობა და ადამიანთა დაზიანება მოჰყვა. Მელიას ბეცახლა სასამართლო წყვეტს. Прокуратурам ახვეთის ღონისძიებათ პატიმრობის გამოყენების შუამდგომლობით მას უკვე მიმართა. Სანდრო გამსახურდა გვიერთება ახლა პირდაპირ ეთერში. Სანდრო, როდის შეიძლება დაინიშნოს სხდომა? Levan, ზუსტი დრო თუ როდის ჩაინიშნება სასამართლოს ხდომა არის ჯერჯერობით უცნობი, მას შემდეგ რაც ნიკა მელიას საქართველოს პარლამენტმა შეუჩერა დეპუტატის იმუნიტეტი გენერალური პროკურატურის წარმომადგენელმა, შემოიტანა თბილისის საქალაქო სასამართლოს კანცელარიაში შუამდგომლობა ნიკა მელიას ახვეთის ღონისძიების შეცვლის თაობაზე. Როგორც უკვე აღნიშნეთ, პროკურატურა მოითხოვს პატიმრობის გამოყენებას მელიას მიმართ, რადგან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერმა არ შეასრულა სასამართლოს მიერ დაკისრებული გირაო, რომელიც მას განსაზღვრული ჰქონდა. Ახვეთის ღონისძიების სახით. Შუამდგომლობა ბრალდებულ ნიკა მელიას მიმართ გამოყენებული ახვეთის ღონისძიების უფრო მკაცრ ღონისძიების პატიმრობის შესვლასთან დაკავშირებით უკვე ჩაბარებული არის სასამართლოში. Ჩვენი პოზიცია არის ის, რომ შუამდგომლობა არის დასაბუთებული და კანონიერი, იმიტომ რომ სისხლის სამართლებრივ სივრცეში ბრალდებულის მიმართ გამოყენებული კანონის მიერ ღონისძიებებს მის სათანადო ქცევაზე არასაკმარისი ეფექტი ჰქონდა. აქედან გამომდინარე, ასევე მხედველობაში მიღებით იმ ფაქტის, რომ ბრალდებულმა არ გადაიხადა გირაოს თანხა, არ შეასრულა სასამართლოს განჩინებები და დაკისრებული ვალდებულებები, ერთადერთი ღონისძიება, რაც სისხლის სამართლებრივ სივრცეში მის სათანადო ქცევას და პროცესის მიზნების შესრულების უზრუნველყოფას მოახდენს, ჩება პატიმრობა. და გამომდინარე, ჩვენ ეს შუამდგომლობა შევიტანეთ, მიგვაჩნია, რომ დასაბუთებული არის, კანონიერი არის და ბუნებრივია დავალდებით სასამართლოს ხდომას, მოისმენ სასამართლო ჩვენს პოზიციებს. Მელიას საქმეზე სასამართლოს ხდომა სავარაუდოდ გამართება ხვალ, ასე რომ ხვალ უნდა გაირკვეს, რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლე, გაიზიარებს თუ არა ის ბრალდების მხარის პოზიციას და გადაწყვეტს თუ არა ნიკა მელიას პატიმრობას. მადლობა სანდრო, სანდრო გამსახურდია, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.